რატქმა უნდა და თავად ის კი არა ამწუთას რა ვაშულიანდებს რას მიცემენ და რა თქმა უნდა კარგია რა თქმა უნდა მიცენ მაგრამ ამ ქალაქს რა ფუნქციას უძებნიან რა ცდილობენ აი როგორ უნდა გადარჩეს ქალაქი როგორ უნდა განვითარდეს როგორ უნდა გადარჩეს რას გულისხმობ რა თქმა მი აი ბიზნესის განვითარებისთვის, ტურიზმის განვითარებისთვის, კრედიტი რო ეგეს, სულელური კრედიტი და რაღაც ტურიზმის სახსაშენებელ, რომელიც ერთი უკვე აშენებულია. აშენებულია და კიდევ აშენებენ. ამით აპირებენ ტურიზმის განვითარებას. რა კრედიტია ბადნაზია, რა კრედიტია ეგეს? და რა შენდება ამ კრედიტის თანხა? მე მინდა გითხრათ, რომ ქუთაისის მერია მუნიციპალური განვითარების ფონდიდან მიიღო კრედიტი ქალაქ ქუთაისში ერთ-ერთი ძირითადი შემოსასვლელი ავტომაგისტრალი ნიკიას ქუჩა, რომელიც 8 მილიონიანი პროექტია, რომელიც მთლიანი ინფრასტრუქტურა, როგორც მიწის ზედა. ბატონო გოგი, არ მოგცონთ ეს პროექტი? მე მგონი კარგი იქნება ავტობანი ახალი. გამოიცვლება და მუდმივად ერთ-ერთი საუკეთესო ქუჩათი იქნება ქუთაისში. ასე მე დაუთხრა, რომ მე დაგითხრათ, რომ საზოგადოებას უთხრა, რომ ბატონი გოგი, მე მგონია ციფრებში და რიცხვებში ვერ ერკვა, იმიტომ რომ მინდა შევახსოვრო, რომ რიცხვებისგან ციფრები შედგება და სწორად დათვლა ჭირდება ამას და სწორი შეხედვა. აქვე მინდა გითხრათ, რომ ჩვენს მიერ განხორციელებული პროექტი. კარგი, მოდი რაღაც ციფრებზე და რიცხვებზე. როგორ მე მინდა გითხრათ, რომ ადმინისტრაციული ხარჯები 1.200.000 წელს შემცირდა 2005 წლის ბიუჯეტი. მინდა გითხრათ, რომ ჩვენს მიერ დაინერგა პრაქტიკა, რომლის მიხედვით პრემიები და დანამატების გაცემის სრულიად ახალი წესი და ის მანკიერი პრაქტიკა საყოველთაო პრემირების მოიშალა ფაქტიურად უკვე ქუთაისის მერიაში და აღარ არსებობს. მე მინდა გითხრათ, რომ მომდევნო წელი სოციალურად გათვლილი ბიუჯეტია, ინფრასტრუქტურაზე გათვლილი ბიუჯეტია და სწორედ ამ ციფრებს უნდა და ამ რიცხვებს ბატონო გოგი დათვლა და არა იმას, რომ ტრაფარეტორი და ტრანსპარენტული სიტყვები ვთქვა. მე მინდა გითხრათ, რომ ქუთაისის მერიაში მოწეულია საერთაშორისო ორგანიზაციებიდან ისეთი ფირმები, რომელიც ქუთაისის განვითარების გეგმაზე იმუშავებენ. მე მინდა ბატონო გოგი გითხრათ, რომ თქვენ კარგად წაიკითხოთ ბიუჯეტი და ბატონი გოგი, თქვენ გადანაშაულებთ იმაში, რომ უმეტესი თანხები იხარჯება რესტორნებში და პირადი კომფორტის მოსაწყობად. იტყვა, მე მინდა გითხრათ, რომ პირადი კომფორტი ჩვენ. შეიძლება მე ძვე ვიტყვი. ეს ბატონოგი გისმენ. არც ვაპირებ პირადი კომფორტის მოწყობას, არც არავინ აპირებს და სწორედ ესა მიმართული იმით. ბატონოგი, რაზე დახნობით ადანაშაულებთ? და გასაგებია. მოიქცა ასე. მოდი მე აღარ მეწრილებს აგიკითხავთ. ბატონოგი, რაზე დახნობით ადანაშაულებთ? ამით გამოჩი. დიახ, გისმენთ. ამით გამოჩდება ბატონოს ერთი ბატონოს კითხვა, ბიუჯეტი წაკითხულია. დავიწყოთ ადმინისტრაციული რესურსის შეფცირებაზე, როდესაც საუბრობენ, აი ადმინისტრაციული რესურსის შეფცირებაზე საუბრობენ. დეულებით და მაგ არის და მიპასუხოს, არსებობს IP, რომელიც კურირებს ბაღებს და ასე შემდეგ, ხო? არსებობს მერიაში სამსახური, რომელიც კურირებს ბაღებს. არსებობს IP, რომელიც კურირებს სპორტს. არსებობს მერიაში სამსახური, რომელიც კურირებს სპორტს. და დებულებებს ვაიგებთ ორივე ერთდაიგივე დაწერილი. ეს არის ათასობით ლარი გადაყრილი წყალში. ბატონო ზვიად, რატომა ეს ორი გაორებული სამსახურები? ახლა მე ამ წაგიკითხავ დაგე. აი ეს ხო თქვენი მოწერილი პასუხი არის. აი მაყურებელმა დაგასწრო თქვენი მოწერილი პასუხი. რატერია, რატომ მაგიერებ? ხო, მაგლიერების სახზე მივწერე, რომ ნუ რა ხდება, რამდენია გამოყობილი, რამდენი თანამშრომელია. მიპასუხენ, რომ 500 ეს წინა წლის ახლა წლევანდელი წლის ბიუჯეტს არ გავცნობი ვარ მიზეზების გამო, იმიტომ რომ არაა ცნობილი და არაა შემოტანილი. 500.000 იხარჯება მთლიანად მაგლიერების სახზე, აქედან 150.000 იხარჯება თანამშრომლებზე. ნუ ახლა ამიხსნალ მესამედი როგორ შეიძლება დაიხარჯოს? ნაციონალებმა რომელმაც შექმნენ ეგენი ეს სამსახური, მის დროს მუშაობდა 25 კაცი, ახლა მუშაობს 35 კაცი. მივწერე, აი ყვავილები რო იყიდეთ, რასად იყიდეთ და რატო იყიდეთ? თურქეთში თქვა მომწერენ, რომ ამდენი დავხარჯეთო,
და შესრულებული ორგანიზაციის მიერ ყვავილების შეძენა. თქო, ნუ ამ ინფორმაციის ცოდნის აუცილებლობა ჩვენი სამსახურის პრეგატივა არა, ესე იგი მერია მეულება. არ მაინტერესებს სადიკიდანო. ბატონზე რამდენი ყვავილები რისთვის შეიძლება მერიას? აი, ის ბერი ყვავილები გოგიწულაიას საუბრიდან, იმიტომ რომ მას არა აქვს. მაძიე, ერთი დამონტარებია. ამბობს რომ ბიუჯეტი არ გამოქვეყნებულაო, შეუძლია ქუთაისში. ახალი როგორ უნდა წამეკითხა, არ მოგიტანია. შევიდეს და ნახოს იქ. ახალი როგორ უნდა წამეკითხა, არ მოგიტანია, წინას გიყვები. ბატონ, რა ბედოლათები იყავი, წინეწელსაც იმას გიყვები. 15 ნოემბერს შესულია. შესული არის უკვე ბიუჯეტი საკრებულოში, რომელიც შენიშნებით დაგვიბრუნდა. აგერ ახლა გამოქვეყნებული იყო 15 ნოემბერს გამოქვეყნებული იყო კუთაისი gov.gz-ზე ჩვენს ოფიციალურ საიტზე. ასევე მინდა ბატონო გოგის უთხრა, რომ არავითარი შტატების გაზრდა ან რაიმე ასეთი არაპროპორციული ჩვენს მიერ არ მომხდარა პირიქითში. გაორებული სამსახურები ხო და ორგანიზაცია მომხდა, მინდა გითხრათ. გაორებული სამსახური ხო და გაორებული სამსახური საქართველოში პირველად ჩატარდა ღია კონკურსი. ტესტირება გასაუბრების და ღია კონკურსი ჩატარდა. ეხა იგეგმება ორი ასევე სამსახურები თქვენ არ ახართ ქუთაისის საქმეებში ჩახედული და ამიტომ მიტო გეუბნებით არა კვალიფიციურად სვამთ კითხვებს. ჩაეხედეთ. მინდა გითხრათ რომ ჩვენს სამსახურში იყო სოფიზმი, მინდინარეობა. უფრო აიპების ფილოსოფიური მინდინარეობა რომელიც გიტკიცებდა ასავლიდა სტუდენტებს თეთრი შავადობები აიპიუნდა. ეს არის შენი ძალობა. ის მაგებ რა? გაორებული ერთაიდი. რას ნიშნავს გაორებული სამსახური ბატონზე? და თუ არა მერიაში. კარგი, მე მგონია წაკითხული არა აქვს ბატონ გოგის. ბატონ გოგი არ გაქვს წაკითხული. ორი ერთაიდი სამსახური. როგორ? აი ახლა მე წაკითხავ და ახლა ერთ კიდევ ერთ დოკუმენტს. ესე იგი 2014-ში სოკარმა, სოკარ გაზმა მოსახლეობა 17 თანხები დაარისხა. ვიბრძოლი ამისათვის, მივწერე მერიას, მივწერე იმას, მივწერე სოკარს. სოკარიდან მომივიდა პასუხი, რომ ბუნებრივი გაზის დანგარიშების და ტემპერატურული კოეფიციენტის გამოყენებით მათზე სამსახურის საფასურის დარიცხვა გამოწეულია იქ და პროგრამული კორექტივების დაშვებული ხარვეზებით. აგერა ოფიციალურ წერილია. მიწერე მერიას მე ვერ ვახერა მე ვარ ქუთაში ოპოზიცია დაანეჭვება რა შეგოგარ ხელისუფლება მე ერთი მუხლი მაინც მითხარით ბიუჯეტი და რომელიც საკითხული აქვს 2000 თუ კიდე 2015 წლის ბიუჯეტიდან ერთი მუხლი მაინც მითხარით რომელში და შემდგომში ცვლილება შევიდა ბიუჯეტი კი არა ხელ მიდგომებზე გეუნები კაცო მითხარით ერთი მუხლი მაინც მითხედეთ ერთი მუხლი მაინც სოკარიდა ქუთაისი წაბოლი ფულები გეუნები კიდე რომელი ბიუჯეტი რომელიმე მუხლი მაინც დამისახელეთ თუ შეგიძლიათ და რა წერია რა გა ბიუჯეტი არ წამიგეთია ჯერ არ მოგიტანია და რას დაგისახელებ ახლა ჯო ოჭებში აბა რა საპროტესტებთ ბატონო გოგი რა საპროტესტებთ თუ არ წაგიგეთ და არ წამიგეთია და რო წამიგეთავ უკვე გოგი ბატონო გოგი და ისეთ გეტყვით რა არის თვითონაც არ იცის რა საპროტესტებს მისთვის ბატონო გოგი რა საპროტესტებთ მართლა საინტერესო აი კონკრეტულად რა არ მოგცა ბატონო გოგი, თქვენ მინდა გკითხოთ, რა საპროტესტებთ? თქვენ რამდენჯერმე დააფიქსირეთ, რომ არ გაქვთ წაკითხული პროექტი. რა საპროტესტებთ? იქნებ გითხრათ, აი რა აქცენტებია? რა თქმა არა, მოტანილი და როგორ წამიკითხავდი? მე ჯერ არ წამიკითხავს, ნუ არ მოუტანიათ, ჯერ არ შემოსულა საკრებულო. აბა რატო ხართ ასე განწყობილი? აი პირდაპირ თქვენ ხო აპროტესტებთ ახლა ამ ბიუჯეტს? ბიუჯეტის პროექტს. აი რა საპროტესტებს გოგი წულაი? აგერ მაქვს მე ახლა? დიახ. კი ბატონო, ახლა რას ვაპროტესტებ და რაც ხარიან, რა ხვითოებიც არიან, იმას ვაპროტესტებ. აგერ ახლა შემიძლია წაგიკითხოთ შაშანდელი რაც აქვს და მე როგორაც მეუნებია, გადამღერებული არის. გადამღერებული არის. რესტორნებში ბატონო, შაშანდელი არის, ზუსტად იგივე არის გადმოტანილი. კი, რა თქმა უნდა, იგივეა, თითქმის იგივეა და მაგას მე თქვენ 2-3 დღეში დაგაწუნებ, დღეს შეიტანენ თუ აწუნები გვიან საღამოს, ხვალზე მე ამას გავეცნობი და ბრიფინგი მეკნება და თქვენი ჟურნალისტებიც მეყოლება და გაგაცნობ იქ და არის იგივე იქნება. ქალაქის სასიკეთოდ
ჩემ თავარი ამ ბიუჯეტს, აი მე მათფრევედ ერთი სიტყვა რა. კი ბატონო, რაც საუნდა წარმოდგენდა, როგორ დავანებოთ? თავი, თუ ბიუჯეტს აპროტესტებ, ბატონო გოგი, ბიუჯეტს როგორ დავანებოთ? შაშანდელს გიგი ბრავ, შაშანდელს. ისეთი რაღაც აპროტესტებდი. ეგებ გავითვალისწინოთ ბატონო გოგი, თქვენი მოსაზრება. ბიჯო, აგეულები. არიცით, არიცით ბატონო გოგი, აი ბიუჯეტი რა. ეგ წინასა, ბენზინი იწევა, რაც აპროტესტებ, რომელ მუხს აპროტესტებ? ზვიად, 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 მე გეტყვი ახლავე. გეტყვი ახლავე, ბენზინი იქნება. იმდენი რომ გასაერთოდ დაჭიდება ნოემბერს გამოგვა მაცალე ეწუდას ეს შენ ნეიძეც დაუწია ხელშეკრულება მერიას პროტესტებს შენ თავ რა საპროტესტო პროტესტებ შეიძლება სოციალურ რაღაც დახარების მაგრამ ეს ორ სამ დღეში და რომელი ინიციატივა პრემიერებას რო აღწევთ იგი არ გინდა მე დღეს შეიძლება სამედიცინო დახმარებას რო აღწევთ ადამიანებს ის არ გინდათ შეიძლება 140 მილიონიანი პროექტი რო ვითარდება წარმომარაგების ეს არ გინდათ შეიძლება ნიკიას პროექტი რო განვითარება ხდება მთელი ნიკიას ინფრასტრუქტურულად ეს არ გინდათ რა მაგის უკან რადგას ბიუჯეტში რა არ გინდათ მითხარ რადგას ბატონოგი ამის უკან რა ერთი მოწება ხდება რა არ მინდა ფუზოტეხაფი გიამინდა შეიძლება ფუზოტეხაფი დისარმინდა ეს ერთი მოწება რო ხდება ეს არ გინდათ რა არ გინდათ მითხარ ეძავიდე რა შეიძლება ეწუდას გაიგა შეიძლება დაწყარდი ეწუდას რა მე ისო შეიძლება ეწუდას გაჩერდი რა არ მინდა ძი მე დღეს თხოვ ჟურნალისტებს ხვალ შემოყვენ მერიაში ვალაგებ შაშანელი იმას ბიუჯეტის პროექტს რამდენი უნდა დაგეხარჯოთ იმაში რემონტში რამდენი უნდა დაგეხარჯოთ ბილიავეჯის კითხვაში და დაგვალაგეთ რა გააკეთეთ ბალაგანი გაქვს პარტები აკრილი გაქვს სკამი არ არსებობს მერიაში და მაგით არ არსებობს წესიერად ჩვენი კაბინეტებისგან და ბალაგანი გაქვს საწეიგე დებული რაში გაჯეთ რაში გაჯეთ იმდენი ბენზინი სადადიხარ რას დადიხარ რაში გაჯეთ ყმებები რაში გაჯეთ 300000 ლარი აგერ გიწერიათ აი რაში გაჯეთ მინდა გითხრათ რომ ქუთაისში ბუნების სიაში დასვენება და ფურცლიდან ელექტრონულ საქმეში ბატონო ერთი წამის თუ მომიდან გადავიდა დიახ ბატონო გოგი გისმენთ და რო გადავიდა ელექტრონულ საქმის წარმოებაზე და ელექტრონულ მარკეტინგზე დაგიძლიან აბულებს სუბალა ვიცია დაგიძლიან ჭირდება შესაბამისი ტექნიკა დაგიძლიან გეულები დაგიძლიან სუბალა აბულებს რელევანტური იქნება თქვენგან მაქსიმუმ ამ კალაჯის ფუნქციის მონაბუსტის რა გააკეთეთ ესაა გამოქვეყნებულია ბიუჯეტი და თქვენ გინდა თქვა რომ ბიუჯეტი გამოქვეყნებული არ ყოფილა და არ გაიქცა ბატონზეათ ბატონ გოგის რაღაცის საკითხი უნდა ჩვენ თვითონაც არიცით და მე გქოთ ბატონებო ერთი წუთი ერთი წუთით მე გქოთ ბატონზე. ბატონ გოგის რაღაცის საკითხი უნდა ბატონო გისმენ თითო წუთი დაგჭა თითოულ თქვენგანს და გისმენ ყურადღებით. წაიკითხეთ ბატონო. ციაში, ბუნების ციაში დასვენება ბუნების ციაში დასვენება და სხვა ადგილებში დაბინაებისთვის სასტუმროს გარდა 54000 რესტორნების და სხვადასხვა კვების ობიექტების მომსახურეობა 80000 თითმის საავტომობილო ტრანსპორტის მოსახურეობა 200-300000-მდე და ასე შემდეგ აჰა გადავშლი აგერ ბატონო გადავალ ბატონო გოგი არა გაქვს თქვენ საკითხი მე ბაქშიობას და დაკავშირებული არის მოსახურეობა 400000-მდე არა დასტურებს როგორ გადავალ კარგად ცოდნა უნდა ციფრებს რომ რიცხვი წაიკითხო შემდგომში და ამიტომაც არა გაქვს თქვენ ბატონო გოგი ბიუჯეტი წაკითხული თქვენ გინდა თქვათ რომ ორმაისობა როტარდება მე ძიად ვამბობ გეუნები რო ჩამოდისა რო ვატარებთ ღონისძიებებს და ფორუმებს არ ჩავატაროთ და მათ არ გაუმასპინძლეთ არ გაუმასპინძლეთ ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარებისთვის რომ მოძიება საჭირო ხალხის და შესაბამისი ფორუმების ჩატარება დიდი მადლობა ბატონებო ბოლო წინადადებების საშუალებას გაძლევთ და უნდა დაგემშვიდობოთ არ გაუმასპინძლეთ სტუმრებს ბატონო ზვიად ბატონო გოგი ბოლო წინადადებები და გემშვიდობებით. დიახ, გისმენთ, ბოლო წინადადებები. მე მინდა გითხრათ. მე ერთ შეკითხვას უსვამ. დიახ, ბატონო გოგი, გისმენთ. ერთი მუხლი მითხას. აი, ერთი მუხლი მითხას. ერთი ლარი მიმითითოს, რომელიც მიმართულია ამ კალაგისთვის, ფუნქციის მოწმებისთვის, ამ კალაგის განვითარებისთვის, ამ კალაგის როლის მოწმებისთვის, ჩვენ ქვეყანაში. დიახ, ბატონოზეათ, გისმენთ თქვენ. გისმენთ ერთი წინადადებით და გემშვიდობებით. ბიზნესს,
როგორ არ ვიტარებენ საუნივერსიტეტო კალაკად, როგორ უნდათ აქციონ ერთი ლარი მანახონ ამისთვის გამო. დიახ, ბატონო გოგი, მოუსმინოთ ბატონ ზვიათსაც, მის პასუხს და დიახ, ერთი ლარი მანახო ბიზნესის განვითარებისთვის რა გამოყოფილი. ბატონო ზვიათ, გისმენთ და უნდა დაგემშვიდობოთ. ბუხში არის, მუხში და წაიკითხეთ კარგად ბიუჯეტი არის. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ბატონებო. 2 საფრანგში იქნება 20 გახემ. დიდი მადლობა, რომ მომეცა შესაძლებლობა. 2 საფრანგში იქნება 20 გახემ ბიუჯეტი, სამზე ზუსტად. ძალიან დიდი მადლობა ბატონი ზვიათ ჯავახია, ბატონი გოგი წულაია იყვნენ ჩვენი სტუმრები.